ჩემთვის ნამდვილად გაუგებარია ის პოლიტიკა, რომელიც ხორციელდებოდა პრეზიდენტის ინსტიტუტთან მიმართებაში. რუსეთთან აი ამ ვითარებაში ყოფი ქვეყანა აუქმებს უმაღლეს პოლიტიკურ ორგანოს, სადაც უნდა მიმდინარეობდეს მსჯელობა ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის თაობას. აუქმებს უშიშროების საბჭოს. ყველა პოლიტიკურ კონტექსტსო თავი დავანებო, თვითგადარჩენის ინსტინქტიც ტოლფასი არის, რომ ჩვენ ასეთი ინსტიტუტები არ გავაუქმოთ და ამ თემებზე მაინც ვიყოთ გაერთიანებული და გქონდეს ნათელი ხედვა, რომ ჩვენი სამშობლოს დასაცავად ყველანი ერთიანი ვართ. საერთოდ პოლიტიკა იგნორირების და ინსტიტუტების შესუსტების, ჩემი აზრით, კონკრეტულ პოლიტიკოსებს კი არ ასუსტებს, ასუსტებს ქვეყანას. თვალს გადავავლებთ, რა გაკეთდა 2017 წელს თვალსაზრისით კონსტიტუციის ცვლილებაში. ჩვენ დავინახავთ, რომ ძირითადი ინიციატივები, რაც იყო, ამ ინიციატივებმა სწორედ რომ შეასუსტა ქვეყნის დემოკრატიაც და ქვეყნის ინსტიტუტებიც. თვითმართველობის, შევხედოთ, თვითმართველობის მიმართულებით. შევასუსტეთ თვითმართველობა, ნაკლები თვითმართველი ქალაქები. პრეზიდენტის ინსტიტუტთან მიმართებაში გავაუქმეთ არჩევნები, რაც მოსახლეობის ნების სრული საწინააღმდეგო იყო. და რაც მთავარია, 10 წლეულობით დაპირებული რეფორმა საპარლამენტო არჩევნებისა გადავდეთ 2024 წლისთვის. მე ვხედავ, რომ 2016 წლის არჩევნები იყო მიზანმიმართული გაქრობა პოლიტიკური კლასის. მიზანმიმართული შესუსტება პოლიტიკური პარტიების, როგორც მთავარი მოთამაშეებისა საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში. ამ პერიოდის განმავლობაში არ გადაიდგა ნაბიჯები იმისთვის, რომ გაძლიერებულიყო პოლიტიკური ოპოზიცია, იმისთვის, რომ შექმნილიყო წინაპირობა ძლიერი ოპოზიციისთვის. არც ერთი კანონმდებლობა არ შეიქმნა ამ მიმართულებით.